პირველად ბათუმში. Აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო, ბრიტანეთის საბჭო და ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრი წარმოგიდგენთ ბრიტანულ თეატრალურ კომპანიას The Paper Cinema. Inos, animatsiis, musikisa da teatris originaluri sintezi, batumeli maqurebristvis ramdenime tkhit gaatsotskhlebs Homerosiseul Odisseas gmirebs. Წარმოდგენა გამართება 5-6 და 7 დეკემბერს 14:19 საათზე ბათუმის ხელოვნების ცენტრში. ბილეთები იყიდება ხელოვნების ცენტრის სალაროებში.